ოზურგეთის სურათების გალერეაში გამოფენა სახელწოდებით შემოქმედებითი მივლინება გაიმართა, სადაც დაზგური გრაფიკისა და ბეჭდური მხატვრობის ნიმუშები იყო გამოფენილი. ღონისძიებაში მონაწილეობას 15 მხატვარი იღებდა. მათ შორის იყვნენ როგორც შემოქმედებითი სახელოსნო გურიან არტის წევრები, ასევე მოწვეული ხელოვანები. გამოფენა უკვე მერვე წელია იმართება და მისი მიზანი დაზგური გრაფიკის პოპულარიზაციაა. ჩვენ უკვე მერვე წელია ვატარებთ დაზგური გრაფიკის მიმართულებით პროექტებს, სადაც ჩვენ საერთაშორისო გავხადეთ, რაც სიამოვნოა და ოზურგეთში ეს საქმე უკვე ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია და ყველა მიცის ამ წრეებში რომ ჩვენთან ეს ტარდება და იშვიათობა უკვე სამწუხაროდ ეს დარგი მივიწყებას მიეცა, ჩვენ ეს აღვადგინეთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ქონდა 4 ეტაპი, პირველი დავიწყეთ ივნისში, რომელშიც მონაწილეობდნენ ქართველები, მეორე ეტაპი, მესამე და მეოთხე ეტაპი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ მოვიწვით უკრაინიდან სპეციალისტი, რომელიც ჩვენ დაზგური გრაფიკაში შეგვესალ ახალი ტექნოლოგია უკულიტოს სახელწოდებით. ეს არის სხვა ტექნოლოგია და ჩვენი სახელოსნო გურიან არტ, ასე თქო, რომელიც არის ჩვენს ცენტრთან არსებული, გამდირდა კიდე ახალი ტექნოლოგია და ჩვენ შეგვიძლია იმის გარდა რომ ვეშდოთ მონოტიპია, ოფორტი და ასე შემდეგ შრალი შტრიხი, ასე თქვა, ამის გარდა ეს უკულიტე კიდე არის ფანერზე გამოშვება, რომელიც ჩვენ ახალ შესაძლებლობებს გვაძლევს ექსპერიმენტებისა. ეს იყო აგერ 10 დღიანი საოცარი პროცესი, როდესაც ჩვენ ეს შევისწავლეთ და მოგვეცა საშუალება, რომელიც მე ძალიან შემიყვარდა. აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ მომავალში ამ დარგში ვიმუშავებთ. ეს არის წარმოდგენა ამ შემთხვევაში მთელი ამ 4 პროექტის 4 ეტაპის წარმოადგენელი წესებიდან ყველანი ჩამოვიდნენ ერთად ვიკრიბებით, გვაქვს ექსპოზიცია, გამოფენა, ვართ ბედნიერები ძალიან, რომ გვინდა ჩვენს საზოგადოებას ოზურგეთს დავანახოთ, თუ ჩვენ რას ვაკეთებთ და რამდენად მნიშვნელოვანია დაზგური გრაფიკა. ეს არის ჩვენი პოპულარიზაციაც, იმიტომ რომ მოგესალმებით, რომ გადაერთო ფერწერაზე, გადაერთო სხვადასხვა დარგში და მივიწყებას მიეცა დაზგური გრაფიკა. ახლა კიდე ეგ ახალი ტექნოლოგია როგორც მოგახსენეთ და აი არის საინტერესო, ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი საზოგადოებისათვის.